პენტაგონის ბაზარზე შესაძლოა ქართული პროდუქცია შევიდეს. დღეს თბილისში ორდღიანი ქართულ-ამერიკული სიმპოზიუმი გაიხსნა. ქართული კომპანიები პენტაგონის სატენფერო პირობებს ეცნობიან. პრემიერ მინისტრის განმარტებით პენტაგონის ბაზარი გაცილებით დიდია, ვიდრე მთლიანი რეგიონი ჩვენს გარშემო. ქართველ მეწარმეებს მიეცათ უნიკალური შანსი გავიდნენ ძალიან დიდ ბაზარზე. მისივე შეფასებით ეს საქართველოსთვის დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნის საფუძველი იქნება, რაც საქართველოს მოსახლეობას მეტ სიკეთეს მოუტანს. ჩვენი დღევანდელი ღონისძიების ამოცანა არის სტრატეგიული პარტნიორობა, რომელიც არის ამერიკის შეერთებულ შტატებთან და რომელიც ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილია თანამშრომლობა თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში. გამოყენებული იქნას იმისათვის, რომ გაცილებით უფრო მეტი სარგებელი მიიღოს როგორც ქართულმა ბიზნესმა, ისე ყველა ჩვენმა მოქალაქემ იმ მექანიზმებით, რომელსაც თავდაცვის ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის ლოჯისტიკის სააგენტო გვთავაზობთ, კერძოდ რომ ქართული პროდუქცია მოხვდეს მათი შესყიდვების ქსელში. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან დიდი ბაზარი. ეს არის გაცილებით მეტი ვიდრე ნებისმიერი ქვეყანა. მეზობელი, ეს არის გასაკუთრებით მეტი ვიდრე რეგიონი ჩვენს გარშემო, იმისათვის რომ მოახდინონ მეტი ქართული პროდუქციის ექსპორტი, რაც არის საფუძველი საქართველოში ახალი დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვიპოვოთ წყარო, ვინც ავღანეთისთვის სამხედრო ინვენტარს მოგვაწვდის. ასევე მნიშვნელოვანია ამისთვის გრძელვადიანი პარტნიორი ვიპოვოთ. მოხარულები ვიქნებით, თუ ეს პარტნიორი საქართველო იქნება. ეს საქართველოს ბიზნესისთვისაც მნიშვნელოვანი წინსვლა იქნება.